დღეს იმიტომ დაიწყო ამაზე მარტივი პასუხი შეიძლება გაიცეს. ეს ხალხი იცავს ჰელუინის დღესასწაულს. Და რა გასაკვირია რომ ეხლა შეებრძოლონ ღვთისმშობლის დღესასწაულს. Არაფერი გასაკუთრებული არ არის, აქ უწერიათ კიდევაც რომ რატო არ არის ჰელუინის დღესასწაულთან დაკავშირებით მოსაზრება. Ჰელუინის დღესასწაულთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მასალებია. ერთი წუთი ძალიან კარგად სამეკითხია და თქვენ ეხლა გაჩერდით, იმიტომ რომ მე როცა ვლაპარაკობ და მე როცა დავამთავრებ, მე ვლაპარაკობ. კარგი, ბატონო, ხას გისმენთ. ეხლა რა შეეხება პირველი და მთავარი, ეს ადამიანები რისთვის იბრძვიან, თვითონაც არიციან ეხლა ამჟამად. იმიტომ რომ ამათ მოაკლდათ გრანტები, შემოსავლები და ამათი ამოცანა ეხლა არის რა შეიძლება დიდი გრანტის მოზიდვა. ამიტომ გადაწყვიტეს წავიდნენ ვაბანგზე და ებრძოლონ იმას, რაც საქართველოსთვის და ქართველი კაცისთვის და საქართველოში მცხოვრები მუსულმანებისთვისაც და თითქმის ყველა ეროვნებისთვისაც არის წმინდა და წმინდა. ეს არის ეკლესია, ეს არის ქართული ეკლესიის საჭეპრობელი და მამამთავარი, ქართველი ერის ჭეშმარიტის სახე, საქართველოს უწმინდესი და უნეტარესი კათოლიკოს პატრიარქი. ამათი მიზანი და ამოცანა არის მარტივი, რომ ავტორიტეტი, რომელიც საქართველოს დღეს ყავს პატრიარქის სახით, ამას აღიარებს არამარტო საქართველო, არამედ აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, მთელი მართლმადიდებლური სამყარო, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ბუშმა არაერთხელ გაუგზავნა თავისი მილოცვა კათოლიკოს პატრიარქს. Და მთელი მსოფლიო აღიარებს, რომ ესეთი ბრძენი და შორჩვეტელი ადამიანი ყავს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სახით. ის არის უზარმაზარი ავტორიტეტი. ამ ადამიანს შეუძლია ბევრი რამე სასიკეთო გააკეთოს ქვეყნისთვის. ამიტომ იმს ადამიანები, ვინც მას ებრძვიან კონკრეტულად, გადაწყვიტეს, რომ მისი, ასე ვთქვათ, ავტორიტეტი და მისი, ასე ვთქვათ, ძალა და ძალაუფლება შეამცირონ, რადაც არ უნდა დაუჭდეთ. Და ამისთვის გადავიდნენ აი ამ აგრესიულ შეტევაზე. ეს პირდაპირ ვიტყვი, მართლმადიდებლობა არის ყველაზე დემოკრატიული რელიგია, რაც კი არსებობს რომელიმე რელიგიაში. ვერცეთ რელიგიაში თქვენ ვერ ნახავთ, რომ რომელიმე რელიგიაში ეუბნებოდნენ, რომ გიყვარდეს მტერი შენი. ან ერთ ლოყაში რო გაგარტყამენ, მეორე ლოყა შეუშვირე. ეს არის მართლმადიდებლობის სულის კვეთება და არს. ეს ხალხი ამბობს, რომ დემოკრატიისთვის იბრძვიან თითქოს მართლმადიდებლობაში, ხო? რაც რა თქმა უნდა სიმართლეს არ შეესაბამება, იმიტომ რომ ეს ხალხი არიან რეალურად ნეობოლშევიკები, რომლებიც ებრძვიან ეკლესიას, ჯვარს, ხალხს. აი ვინც ხელს აწერს თუთფერიძე, ეკაკვესიტაძე, დავით ამირეჯიბი, ბექამინდიაშვილი, ეს ადამიანები. არა, არა, არ დავაკონკრეტებ მე ამას, ვერ დავაკონკრეტებ, იმიტომ რომ მე მომახდენ პერსონიფიცირება. მე არა, მე ეს ხალხი უბრალოდ დგას წინა, ასე ვთქვათ, მხარეს, თორე ამათ უკან დგას საკმაოდ ორგანიზებული ძალა. ვინ, ვინ, ბატონო? საქართველოს ხელისუფლება ვინ დგას? ვინ დგას? ხელისუფლება მართავს ამათ. რა თქმა უნდა, აბა აი ეხლა უყურეთ პირველი განცხადება და პირველი კლიპები, რაც ქალბატონ თიას დახმარებით გაკეთდა და ამან მიიღო შესაბამისი, ასე ვთქვათ, ასახვა საზოგადოებაში, ჩვენ გავაკეთეთ შეკრება საქართველოს ჯანსაღის საზოგადოების და მივიღეთ განცხადება, რომ ეს ყველაფერი არის მართული ხელისუფლებიდან, თუ ხელისუფლებას არაწყობს კათოლიკოს პატრიარქის, ასე ვთქვათ, ესეთი მაღალი ავტორიტეტი, ამიტომ როგორც კი პატრიარქმა განაცხადა, რომ გემი არასწორად წაიყვანა კაპიტანმა, ამ წუთშივე გამოჩნდა ეს კლიპები და ამ წუთშივე წავიდა, ესე იგი, ბრძოლა პატრიარქის წინააღმდეგ, ხო? ეხლა პირველი მთავარი რაც საკითხი არის ის, რომ ამის შემდეგ იკრიბება საზოგადოება და ამბობს, რომ ეს მთავრობამ გააკეთა. ეხლა უყურეთ ამ ემარა გააკეთეს, ეს გაითვალისწინეს, ეტყობა ურჩიეს კიდევაც მთავრობის წარმომადგენლებაც და კითხები საქართველოს ხელისუფლებასაც დაუშვეს. მაგრამ ამათი მთავარი მიზანი რა არის? ამათი მთავარი მიზანია, რატომ ეხმარებით საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას? ესე ქართული სახელმწიფო რატო ეხმარება საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას? რატომ აძლევთ საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას ბიუჯეტიდან დაფინანსებას და რატო არ აძლევთ სხვა ეკლესიებს დაფინანსებას? და პატრიარქის დაბადების დღის აღსანიშნავად ამაზე 500000 დოლარი აუცილებლად, აუცილებლად. პირველი და მთავარი, საქართველოს ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის არის გაფორმებული კონკორდატის ხელშეკრულება. ამ კონკორდატის ხელშეკრულებაში თუ ჩაიხედავენ აი ეს ადამიანები, ძალიან კარგად მიხვდებიან თუ რას ვერასრულებს დღესდღეობით საქართველოს ხელისუფლება კონკორდატის ხელშეკრულების თანახმად. ძალიან ბევრი პუნქტი არ სრულდება, მაგრამ რაღაც ნაწილი პუნქტებისა სრულდება. კი ბატონო, ეს ფაქტია. ეხლა შემდგომი საკითხი. მოკლედ ჩვენი მოკლედ მოკლედსაუბრობთ. კი ბატონო, მოგეცემოთ საშუალება, შემდეგ გვაქვს ჩვენ ამის. უმთავრესი საკითხი, რასაც ეს ხალხი ებძვის, ეს არის
ქართველობა, მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა. ეს არის ქართული სახელმწიფოს მშენებლობის ორი მოდელი. ეს ხალხი ითხოვს, რომ საქართველოში აშენდეს შემდეგი ტიპის საზოგადოება, როგორც არის ჰოლანდიაში, როგორც არის სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც სქესს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, უნდა იყოს დაცული აუცილებლად სექსუალური უმცირესობების უფლებები, უნდა იყოს შეზღუდული ადგილობრივი რელიგიური წამყვანი კონფესიის უფლებები და უნდა იყოს დაცული და პირიქით ახალისებული ყველა რელიგიის უფლებები. ჩვენ ვლაპარაკობთ რას, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველო უნდა იყოს ტრადიციული განვითარების გზაზე დამდგარი ქვეყანა, მართლმადიდებლური ქრისტიანული სულისკვეთებით. ეს სულებითაც არნიშნავს, რომ ჩვენ ტოლერანტები არა ვართ და ჯუშემწყნარებლები არა. გასაგებია ბატონო. პირიქით არის ეს. დიდი მადლობა. და კიდევ გავიმეორებ, რომ მართლმადიდებლობა არის ყველაზე ჯუშემწყნარებელი რელიგია. მე უბრალოდ კითხვას დავსვამ აი თავისუფლების ინსტიტუტის მიმართ. სად იყვნენ ეს ხალხი, როცა იხურებოდა ტელევიზიები, როცა იხურებოდა გაზეთები, როცა ინგრევოდა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიები, როცა იჭერდნენ ხარს უკანონოდ, როცა ხოცავდნენ ხარს ქუჩაში, რატო მაშინ არიღებდნენ ხმას? კი ბატონო, ნიშნავს საშუალება, რომ თიას გუბას უხოს. თია, იცით რა არის? აუცილებლად უბრალოდ მე ჩემს კითხვას დავამატებ. ბატონო, მალხაზის მოსაზრება არ არის მარტო ის, რომ თქვენს უკან დგას ხელისუფლება და თქვენ მართულები ბრძანდებით ხელისუფლების მიერ. თუ შეიძლება თქვენ როგორ გაფანტავთ ამ ეჭს? აი კონკრეტულად მიპასუხეთ. მე თავდაპირველ ეტაპზე ვიტყვი, რომ ბატონო მალხაზ როგორ ჩემს რაღაცები სწორად გაუგია, არა ბევრი რამ ვერ გაუგია, მაგრამ არა უშავს მე არ ვაპირებ ხო ამ წუთში მასთან კამაც, იმიტომ რომ არც ერთი ამ მიმართვის ადრესატი ბატონი მალხაზ გულაშვილი არ გახლავთ. ამ მიმართვის ადრესატები გახლავთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ასევე გახლავთ საქართველოს ხელისუფლება. ამიტომ მე ნამდვილად არ ვაპირებ მალხაზ გულაშვილთან კამაც, მე ვაპირებ ვისაუბრო იმ კითხვებთან დაკავშირებით, რა კითხვებით საზოგადოებაში ჩნდება და ეს კითხვები რომელიც ნამდვილად არის ლეგიტიმური. მე მიმაჩნია რომ საქართველოში კათოლიკოს პატრიარქი ბაიაკებს არ უნდა უმღეროდეს რუსებს და ჩემთვის პატივსაცემი არის მაგალითად ამბროსი ხელაია, რომელიც ბაიაკებს კი არ უმღეროდა რუსეთს, როდესაც საქართველოს დაპყრობას ცდილობდა და იყო ეს დაინახა ეს საშროება. მან გენუის საერთაშორისო კონფერენციას 1922 წელს მიმართვა გაუგზავნა, სადაც განგაში ატეხა და თქვა, რომ მას ქვეყანას ენას ართმევენ, სარწმუნოებას ართმევენ, კულტურას ართმევენ. მე მინდა, რომ ესეთი კათოლიკოს პატრიარქი ყავდეს დღეს საქართველოს. დღეს ძალიან ბევრი პრეტენზია, არა მარტო დღეს არსებობს ილია მეორესთან მიმართებაში, როგორც კათოლიკოს პატრიარქის, არამედ 90-იან წლებში თქვენ თუ უბრალოდ სამწუხაროდ როგორც ჩანს ბევრი რამ ესე გავიწყდება ხოლმე ძალიან ადვილად. 90-იან წლებში როგორ დამოკიდებულება ჰქონდა საქართველოს საზოგადოებას ილია მეორესთან მიმართებაში, როდესაც ის მაგალითად მიბრძანდა აქციაზე 9 აპრილს, დიახ, და სხვათა შორის ყველაზე საინტერესო აქ კითხვაშიდაც ეს სწორად წერია, რომ ის თვითონ არ მისულა. აი თუ ნახავთ ამ მიყეთ თუ შეიძლება, თია, იყავი 9 აპრილს ხა. არა, თუ შეიძლება. საიდან იცი, მე ვიყავი იქ და ვიცი რა ხდებოდა და ესე როგორ შეიძლება. თუ შეიძლება. არა, უპასუხება, ბატონო მახაზ, თუ შეიძლება. მე პასუხობ ჟურნალისტ შეკითხვებზე და არავითარ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში თქვენს რესპონდენტს. მე მინდა თუ შეიძლება. უკაცრავა, დიდი 9 აპრილს ვიყავი მე და მაინტერესებს საიდან ასკვნის ქალბატონითი ან ვინ უთხრა, რომ პატრიარქი ძალით მიიყვანეს იქ. თეა, იქით არის დიდი ბოდიში, თქვენ დაგთანხმდით, რომ დისკუსიაში მიიღებდით ამ თემაზე მონაწილეობას და აქედან გამომდინარე. არა, მე გითხარით, რომ ჩვენ სასაუბრო არაფერი არ ქონდა არც მალხაზ გულაშვილთან და არც სხვა რესპონდენტთან. თუ შეიძლება უკაცრავად, ჩვენ თქვით, რომ იქნებ მოიწვიოთ ხელისუფლების წარმომადგენლები. არა, არა, დამასრულებინეთ, ძალიან გთხოვთ და მოიწვიოთ საპატრიარქო. ა თქვენ გამეცით პასუხი, რომ არც საპატრიარქოც უარს აცხადებს და აცხადებს უარს ასევე ხელისუფლება. გასაგებია, რატომ აცხადებენ? დავასრულებ თუ შეიძლება. არა, მე უბრალოდ უნდა განმარტოთ თეა. კი ბატონო, განმარტეთ საპატრიარქო. წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ პრესამსახურმა განაცხადა, რომ დღეს მოგვიანებით გააკეთებენ ისინი კომენტარს ამ თემაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ზღადაფრენი დავალოდოთ მათ პოზიციას. ხა, გავაგზავნებ ისა 9 აპრილთან დაკავშირებით. ეს რაც ამ კითხვაში არის ჩამოყალიბებული, რომ ილია მეორე მივიდა არა თავისინები არამედ ცეკას ბრძანებით, ეს ხათაშორის დაადასტურა უცნობის, ასე ვთქვათ, გადაცემაში მაშინდელმა შინაგასაქმეთა მინისტრმა. სულ ცოტა ხნის წინ და ეს ვიდეო, ეს რგოლი, ეს ვიდეო ამოღებული და ეს ინტერნეტ სივრცეშიდაც. და თქვენ შეგიძლიათ უმატყოდინებ ძალიან. არა, კი ბატონო, მე თუ შეიძლება მე არ ჩავეჭრები და ისევ მოვითხოვ, რომ მეც არ შემაწყვეტინონ. ბატონო თეა, მე აქ ვარ პატრიარქის დამცველად და ვიქნები დამცველად ყოველთვის და ვინც შეეცდებით, რომ პატრიარქს მიაყენოთ როგორმე ჭრილი, მიიღებ ჯეროვან პასუხს.